გიო, სურათზე თუ იპოვი შეცდომას, ნებისმიერ სურვილს აგისრულებ. რასაც იტყვი. ნებისმიერს? ნებისმიერს. ოკეი, შენ თვითონ ინანე. და ეხლა შენი აზრით აქ ვერ ვიპოვი იმას შეცდომას? ვერ იპოვი. ურთულესია. ურთულესია? ხო. დარწმუნებული ვარ რომ ვიპოვი ქრისტე. ვერ იპოვი. ვიპოვი. ვერ ვიპოვი, კაი. გამიშკდა გული. სანამ გიორგი იპოვის ხალხო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში სად არის შეცდომა. დასქრინეთ, შემოხაზეთ და სურათები ჩაყერეთ კომენტარებში. მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მარტივი არის. ყველა ნებისმიერი შეცდომის პოვნა არის მარტივი, უბრალოდ უნდა დააკვირდე კარგად. აჰა! ვერ იპოვე. შეიძლება არც არის შეცდომა და მატყუებ. არა, მართლა. არის? 100%-იანი არის შეცდომა? არ გატყუებ, მართლა არ გატყუებ. არის მან შეცდომა. უბრალოდ უნდა იპოვო. სამი კაცია და ორი სკამი, რანაირად დაჯდებიან? სკამს მერე მოიტანენ, ეგ შეცდომა არ არის. ოკეი, მე ვიპოვე. მანახე, აბა. აი. არ ვიტყვი ხა ხმამაღლა რომ ხალხმა არ გაიგოს. აქ აკილე. არ არის ეგ შეცდომა. როგორ არ არის გოგო შეცდომა? რანაირად იყო? გამოვიცანი? ხო ეგ არ? ეგ ქრისტი ჯერ ერთი სურვილი წააგე და კომენტარებში კიდე დამიწერეთ რა სურვილი შევასრულებინოთ ქრისტის. რამე ისეთი რთული რა, სახალისო.